გალაქტიონ ტაპიძე, ეხლა ღამეა. ეხლა ღამეა. და მეც არ ვიცი, რა საჭიროა წერილის წერა, სულ შემთხვევით წერ. მომწყინდა რაღაც. ვერ მოვისვენე, ვერა და ვერა. ფანჯრიდან ვიღებ თეთრი თოვლის ფიფს და გაცხელებულ შუბლს თოვლში ვმალავ. ოჰ, ფიქრები რომ არ მასვენებენ, შენი ბრალია, ჩემო შავთვალა. ხახახა. თვითონ მე მეცინება. თავის თავს თვითონ მე ვედავს ცინი, კაცს ყვარებია. მაგრამ ამ გვარად,